მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული და ვისაუბრებთ თქვენზე. რა გზას გადიხართ, რა გზა გამოიარეთ და თქვენთან ერთად კიდე ვინ იქნება? ან ვინ არის ახლა თქვენთან ერთად, აი თქვენს გზაზე, ვინ მოყვებათ? რა პიროვნება ეს? რამდენად გიშლით ხელს რომ მიაღწიოთ წარმატებას, ან რამდენად გიწყობთ ხელს რომ მიაღწიოთ წარმატებას? რამდენად გყვებავთ თქვენ ენერგიით, ან რამდენად გართმევთ თქვენ ენერგიას, ხო? საინტერესოა თქვენი გზა და თქვენი თანამგზავრი. ლენორმანის ორაკული იშლება თქვენთვის. დიდი ხანი არ გამიშლია ეს დასტა თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც გაინტერესებს ეს საკითხი, გაინტერესებთ ეს საკითხი, თუ რა გზას გადიხართ, თქვენს გვერდით ვინ არის თქვენი თანამგზავრი და ასე შემდეგ, და თქვენს ორბიტაზე კიდე ვინ არიან. ნახოთ. თქვენ როგორ ჩანხართ თქვენ? თქვენ როგორ ჩანხართ? ნახეთ, თქვენ ჩანხართ ბედინერების მოლოდინში. ძალიან კარგი არგანები ამოვიდა. იმედი გაქვთ თქვენი ერთობის, თქვენი ერთად ყოფნისა, თქვენი დაოჯახების. გაჩვენოთ? აი, იმედი თქვენ ორი ადამიანის ერთად ყოფნის იმედი და თქვენი დაოჯახების. აი ახლა ეს სამი არგანი იდება აი აქ და ამაზე ავაგებთ ჩვენ ინფორმაციას. თქვენს მომავალს რა გაგზელება ექნება აი ამას, თქვენს იმედს, თქვენს ერთად ყოფნას და თქვენი დაოჯახების აი ეს თემა რამდენად არის განვითარებადი, ასე ვთქვათ რა. ნახოთ. იმედთან დაკავშირებით შევეკითხოთ. იმედთან დაკავშირებით ნახოთ, როგორ ხედავთ. აი ნახეთ, თქვენ გაქვთ იმედი აი ამ პიროვნების. ეს არის საკმაოდ ძლიერი ადამიანი ფინანსურად. შემდგარი პიროვნება არ არის ისე ბიჭი რა. არის სადღაც 40 წლამდე, 35-ს გადაცილებული. ან და შეიძლება ისეთი პიროვნება იყოს, შეიძლება 29-საც იყოს, მაგრამ როგორ იცით, აი ერთი ცხოვრება რომ აქვს გამოვლილი ადამიანს უკვე. დაბძენებული და გაახალგაზრდებული და დაბერებული. ესმით ახალგაზრდა ბებერი, აი რო იტყვიან ხოლმე. შეიძლება ასეთიც იყოს. შემდეგ ორი ადამიანის ურთიერთობა. აი აბა ამასთან დაკავშირებით რა გამოჩნდება? ორი ადამიანის ურთიერთობა. შვიდიანის კვერთხები. თქვენი დიდი ძალისხმევა ჩანს, რომ ეს ურთიერთობა არ გაწყდეს, არ გაჩერდეს, არ შეწყდეს, არ დაშორდეთ ერთმანეთს. გესმით, აი თქვენი მცდელობა წვალობთ, იცით? რაღაცნაირად დაძაბული ხართ, რომ არ გავიდეს თქვენგან, რაღაცნაირად აბავთ, რაღაც უხილავი ძაფებით. ნახოთ, ერთი მე ძალიან მაინტერესებს ეს პიროვნება, რამდენად ამას შევეკითხო. რამდენად, არა, ორაკულს შევეკითხები, მოდით. ეს პიროვნება ვინ არის? ორაკულს შევეკითხოთ. სხვადასხვა ეს დასტა ჩამომივიდა გუშინ და ვაპირებდი თავიდან მოშორებას. აი ამ ორაკულის მოშორებას ვაპირებდი თავიდან. და მერე საღამოთი რომ ჩავუჯექი და რომ გადავხედე, ნუ ესე იგი, ისეთი მისტიურია, ისეთი ინფორმატიულია, ისეთი მაგიურია, რომ აი სასწაული რა სიტუაციაზე და შევეკითხე, აი ისეთი ინფორმაცია მომილაგარო, აი არ ვიცი, გავოცდი. რა პიროვნებაა ის კაცი? ნახოთ. რა პიროვნებაა ეს პიროვნება, ვინც თქვენი თანამგზავრია ფაქტიურად, აი თქვენთან ერთად მოდის აი ამ გზაზე. აბა ნახოთ ერთი. რა პიროვნებაა და თქვენთან მიმართებაში როგორ დგას? თქვენ ორივე ხართ რაღაც აი როგორ იცით, ტოქსიური ურთიერთობა არ არის ეს? რომელიღაცის მხრიდან, რომელიღაცის
აი რაღაც ერთმანეთს ართმევთ თითქოს ენერგიას. თქვენ ღლით ერთმანეთს. ამ ურთიერთობაში აუცილებელია, რომ ცოტა ხანს დაშორდეთ ერთმანეთს რა. ცოტა ხანს ეცადეთ, რომ ცოტა ხანს დაშორდეთ ერთმანეთს. თქვენ სახლში წადით, ის თავის სახლში წავიდეს. ან საერთოდ მუშეხვდებით ერთმანეთს, მონატრება იგრძენით, თორემ ეს ყველაფერი მიდის საითიცით, რომ აი ეს მუხტი დაცოტავდება, დაცოტავდება და მიზიდულობა გაქრება, ჩემოკარგებო. და მიზიდულობა როცა ქრება, მამაკაცს აღარ უნდა ქალი და არც ქალს უნდა მამაკაცი. ამიტომ უნდა გაუფრთხილდეთ თქვენ ამ ურთიერთობას. აი ზუსტად აი აქ იმიტომ ჩანს თქვენი მცდელობა, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს და ასე შემდეგ. ეს კი არ არის საჭირო, თქვენი მცდელობა და თქვენი ძალისხმევა კი არ არის საჭირო. არამედ ცოტა ხანს დაშორდით რა. თვალი თვალს მოაშორეთ, დაისვენეთ ცოტა ერთმანეთისგან. და მესამე არკანი არის ეს. მესამე არკანი, როცა ადამიანი ნატრობს, ოცნებობს დაოჯახებაზე. ეს ხართ თქვენ. აბა ნახოთ, შევეკითხოთ ერთი. თუ ორაკულს შევეკითხოთ, აი ამ გაიშმაკებულ ორაკულს. მოდით ნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა. აბა მოემზადეთ, იცით. აი მოემზადეთ სიმართლისთვის, რო იტყვიან რა. ყველაფრისთვის მზად უნდა იყოთ, შემოკარგებო. განსასწრების არ უნდა შეგეშინდეთ. სამყაროს მიერი გაკვეთილების არ უნდა შეგეშინდეთ. გასაგებია, ეს პიროვნება ფრიად საინტერესოა, ფრიად მნიშვნელოვანია თქვენთვის. აბა ნახოთ. ეს პიროვნება კაცრია, ეს პიროვნება კაცრი ჩანს და როგორ იცით, აი თითქოს თავის სტილზე, თავის ხასიათზე უნდა რომ გადაგიყვანოთ, ისე როგორც თვითონ უნდა ხან და ხან ბლუტარულიც არის, ბრუტარული, ბრუტალური, ხო, ცოტა ბრაზიანი და მკაცრი. ეს პიროვნება, იცით რა არის, არის კეთილი, მაგრამ თქვენთან არის კეთილი, მაგრამ აი სხვასთან შეიძლება ისეთი თვისება გამოამჟღავნოს, რომ აი ზოიტყვიან ძალადობრივი, რომ გაგიკვირდეთ მე, აი როგორ ექცევა იმას და ჩემთან რა კარგია. ვნახოთ აბა თქვენთვის როგორი იქნება ეს პიროვნება, ვნახოთ. თქვენთვის როგორი იქნება ეს პიროვნება. მომავალში ვიძახი, თქვენთვის როგორი იქნება. ამ პიროვნების ზურგს უკან დგას ვიღაც ქალბატონი. შეიძლება ეს იყოს ყოფილი ცოლი, ან შეიძლება დედა, რომელთანაც ცოტა არ იყოს ურთიერთობა, უნდა დაალაგოთ. მეგობრული ურთიერთობა დაიჭირეთ. აბა ვნახოთ, ერთი შევხედოთ დაოჯახების პერსპექტივა თქვენ შორის. დავუბრუნდეთ ისევ ორაკულს, ვნახოთ. პერსპექტივა. ცხრიანი სკვერთხები. ეს ადამიანი, ეს თქვენი პარტნიორი, თქვენი თანამგზავრი, რატო ორჭოფობს, რატო მერყეობს, რატომ ფიქრობს ასე, რომ შევიდე ამ ურთიერთობაში სერიოზულად, შევიდე თუ არ შევიდე, შევიდე თუ არ შევიდე. რატომ? იცით რატომ? იმიტომ რომ აი ეს მესამე პიროვნება, რომელიც ერთვება ამ ურთიერთობაში კულისებიდან, ისე რომ თქვენ არ იცით. აი ეს პიროვნება რაღაცნაირად ინფორმაციულად თითქოს შხამავს, რაღაცა ჩააწვეთა გონებაში. აი ამ თქვენს თანამგზავრს, ამ თქვენს პიროვნებას, ამ თქვენს პარტნიორს რაღაცა უთხრა. აბა ვნახოთ ამ პიროვნების ხასიათი, განწყობა. ორი ადამიანი უთვალთვალებს თქვენს ურთიერთობას. ორი ადამიანი არის ჩაციებული აი ამ ურთიერთობაზე და სხვადასხვა მოლოდინის რეჟიმში არიან. და ვნახოთ ერთი შევეკითხოთ, რა უნდათ კეთილის მსურველები არიან თუ ვინ არიან ესენი? ვეკითხებით ისევ ტყუპი ზამერების ორაკულს. რა უნდათ აი ამ ორ ადამიანს? ეს ორი ადამიანი არის ჩვეულებრივი მოშორნე ადამიანები, რომლებიც მაინც ვერაფერს ვერ იზავენ, აბსოლუტურად ვერაფერს, გარდა იმისა, რომ არიან უსაქმურები და თავიანთი ცხოვრება არ გააჩნიათ მათ. და თქვენ ალბათ გეცოდინებათ ვინ არიან ესენი. შეიძლება ორი იყოს, შეიძლება უფრო მეტიც. ისე რომ შეიძლება ილაპარაკონ, იჭორაონ, მაგრამ ისევ თავის პრობლემაში გადაეშვებიან ხოლმე მერე. ასე რომ არღებს მიქცევა, ყურადღების მიქცევა.
შემდეგ ვნახოთ, ახლა შევეკითხოთ საბოლოოდ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა როგორია და თქვენი ბედნიერების პერსპექტივა როგორია ამ კონკრეტულ პიროვნებასთან. Ამ კონკრეტულ პიროვნებასთან ნახოთ. აი ეს გამოჩნდა, რომელიც ინფორმაციულად ამღვრევს წყალს, ასე ვთქვათ, წყალქვეშა დინებები. ქალბატონი, რომელიც უშლის ხელს თქვენს ურთიერთობას, აღატომყვაც. ეს თქვენი პარტნიორი ამოვიდა გულით და სულით, ტუზის გულები ამოვიდა, ექვსიანის თასები. ექვსიანის თასები და ნახეთ, აი, დღისით მზისით ეს ადამიანი ხელს გთხოვთ და გეტყვით, რომ მოდი შევქმნათ ოჯახი. ეს უკვე ძალიან კარგი, ეს უკვე ძალიან მომწონს. აი, თქვენი გასეირნება ერთად ქალაქგარეთ თუ რა ვიცი სადაც იქნება, პარკში, სადღაც ასასვენებელ რეკრეაციულ ზონაში და თქვენი მიიღებთ წინადადებას ამ პიროვნებისგან. შეიძლება სოციალურ ქსელშიც გითხრათ, რომ როდემდე უნდა ვიყოთ ასე ცალცალკე და მოდი დავოჯახდეთ. ეს ის შემთხვევა, როცა მამაკაცი ეუბნება ქალს და არა ქალი მამაკაცს. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება, ორმხრივი სიყვარული და ისეთი სიყვარული ქონოდეთ, რომ ვერავინ, მოშურნე ადამიანება ვერაფერი ვერ დაუშავნო მაგ თქვენს ერთობას და თქვენს ურთიერთობას, თქვენს ოჯახს. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა პოპი ზამერების ორაკული და ლენორმანის ორაკული. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.